თბილისის მერია გილოცავთ შობა ახალ წელს და წარმოგიდგენთ საახალწლო ფესტივალი მეიდანზე 15-დან 1 იანვრამდე, დეფილეების კვირეული, გამოფენები, ქუჩის მხატვრების საკარნავალო გრიმით, ჯამბაზები და მიმები, ნაძვისხეების გამოფენა. 25 დეკემბერს ნაძვისხეები გადაეცემათ დევნილ ბავშვებს. საახალწლო კონცერტების კვირეული: The Rock and the Ravens, The Traveling Band, Ten Bears და ქართველი შემსრულებლები. საახალწლო გამოფენა გაყიდვა ბუკიას სკვერში. 21-დან 31 დეკემბრამდე წიგნის სამყარო გამოფენა გაყიდვა საქველმოქმედო ღონისძიებებით. ვარდების მოედანი 25-დან 2 იანვრამდე. თოვლის ბაბუა, ზღაპრის გმირები, თეატრალური წარმოდგენები ბავშვებისათვის, ცეცხლოვანი შოუ, საახალწლო კონცერტი, მუსიკალური დადგმა თოჯინების მონაწილეობით, ფეიერვერკი, მუშთაიდის პარკი 2-დან 11 იანვრამდე. საშობაო ზღაპარი. გალა-კონცერტი თავისუფლების მოედანზე. ერთად შევხვდეთ 2009 წელს. ახალი სიმღერები, ახალი დუეტები და ტრიოები. მოულოდნელობებით აღსავსე საახალწლო ღამე. თბილისის მერია გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს.